Რუნდებით ეთერში, თქვენ უყურეთ პოლიტიკას არჩილ გამზარდიასთან ერთად, გადაცემის მეორე ნაწილში ხალხი ხელისუფლების წინააღმდეგ. Ზოგადი კრიტიკის მიღმა, საზოგადოების ნაწილმა უკვე აქტიურად დაიწყო საპროტესტო კამპანიების, მოწოდებებისა და შესაძლო აქციების დაგეგმვა. Სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ, აკრძალვების წინააღმდეგ მოთხოვნილ მზარ საპროტესტო აქციებზე. Ჩემი სტუმრები არიან გიგლა მიქაუტაძე, ლელოს წარმომადგენელი, ის ასევე არის გადასახადის გამგელთა კავშირის სამასწავლებელი დირექტორი და ცოტნე კობერიძე გირჩი, მეტი თავისუფლებას წარმომადგენელი და საპროტესტო კამპანია, რომელიც გირჩმა წამოიღო, გვაცადეთ მუშაობა მისი ერთ-ერთი ორგანიზატორი. Დიდი მადლობა სტუმრობისათვის. ჩვენ საინტერესო ნაწილზე გადავედით, იმიტომ რომ აქამდე თქვენ რაღაცა მედიაში გამოშვებული ორთქლის იქით პროცესი არ მიდიოდა აკრძალვების წინააღმდეგ, რაზე და ჩვენ ძალიან ხშირად გვილაპარაკებ ამ თემაზე, მაგრამ როგორღაც საზოგადოებაში დაიწყო უკვე რაღაცნაირი პროცესი, საიმისოდ რომ უკვე რაღაცა უფრო ორგანული წინააღმდეგობა წავიდეს ხელისუფლების გადაწყვეტილებების წინააღმდეგ და იქნებ მოხერხდეს ისეთი ზეწოლა, რომლის ფარგლებშიც ხელისუფლება ცოტა სხვანაირად დაგეგმავს სამომავლო აქტივობებს. Მოდი გიგლა თქვენგან დავიწყოთ. Არის თუ არა საჭირო ის, რომ აი ამ აკრძალვების თემას როგორ უყურეთ პირველ რიგში და არის თუ არა საჭირო ის, რომ საზოგადოებამ ზოგადი კრიტიკის მიღმა უკვე რაღაც უფრო ორგანული პროცესი დაიწყოს ხელისუფლებაზე ზეწოლის მოსახდენად? Აუცილებლად პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, აღმშვიდობის. ჩვენი პარტია, როცა თავის დროზე ჯერ კიდევ პირველი შეზღუდვები დაწესდა, ამას მხარი დაუჭირეთ მხოლოდ იმიტომ, რომ ჯერ არ ქონდა გამოცდილება ამ ეპიდემიასთან ბრძოლის და ბუნებრივია მაშინ მთელი მსოფლიო ესე იქცეოდა, ზოგჯერ გააზრებულად, ზოგჯერ გაუაზრებლად, მაგრამ ჩვენ მთავრობას დავთანხმდით მხოლოდ იმიტომ, რომ ისინი მომზადებული იყვნენ ამ ვირუსთან საბრძოლველად და შემდეგ, ესე ვთქვათ, დაბრუნებულიყავით ნორმალურ რეჟიმში. Და არაერთ ქვეყანაში მოხდა ეს ასე. კი, ბევრ ქვეყანაში იგივე სიტუაცია როგორც ჩვენთან, მაგრამ მაგალითად ახალ ზელანდიაში ეს ყველაფერი სწორედ ისე გააკეთეს, როგორც წეღან თქვი, ჩაკეტეს, შეზღუდეს, მერე დაიწყეს ვაქცინაცია, ათის ტესტირებები და ასე შემდეგ და დღეს ახალი ზელანდია არის აბსოლუტურად თავისუფალი, ანუ არ არის ვირუსი პრობლემა აღარ არის. ჩვენთან რა ხდება? ეხლა მეორეჯერ ჩაიკეტა ეკონომიკა, თუმცა ქვეყანა ჩაიკეტა, საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მუშაობს და განსაკუთრებით სოციალურ დაბალფენებს ყველაზე მეტად ურტყამს, იმიტომ რომ მათ არ აქვს ტაქსის საშუალება და მეტუმეტეს ავტომობილის, ვერ გადაადგილდებიან და ორი თვე გადის, აი მეორე ჩაკეტვიდან და ჩვენ ისევ არ ვიცით პირველ თებერვლიდან გაიხსნება თუ არა ეკონომიკა, ბიზნესმა არ იცის რა ხდება, მოემზადოს თუ არა გახსნისთვის, იქნება თუ არა ტრანსპორტი და აბსოლუტურად პროცესი არის თითქოს და ქაოსური. ყოველშვაში გარედან ჩვენ ხრჩება შტაბის ჭირება, რომ თავრობა სპონტანურად იღებს გახსნა ჩაკეტვის გადაწყვეტილებებს და საბოლოო ჯამში რას ვიღებთ ამიტომ არ ვიცით. და ამიტომ რაც თავრობამ სასწრაფოდ უნდა გააკეთოს და მე ხვალ მაქვს ბრიფინგი ამასთან დაკავშირებით, რომ პირველ რიგში რა თქმა უნდა, პირველი თებერვლიდან ყველაზე გვიან ეკონომიკის გახსნის გეგმა უნდა წარმოადგინოს, როგორ და რა პირობებში რომ მოემზადოს ბიზნესი, ესე მარტივად არის დღეს გაიხსენი და ხვალ ჩაიკეტე და პირიქით. მომზადება ჭირდება. და მეორე, ჩაგვაბაროს ანგარიში. არავის არ მოусმენია ამ ჩაკეტვებმა რა შედეგი მოგცა. იყო თუ არა ეს აზრიანი საერთოდ, ხო? თუმცა ჩვენ ხედავთ, შეიძლება ჩვენთან არინეირი სიღრმისეული კვლევა მაგალითად არ ჩატარებულა კვლევა მაგალითად სკოლებში, თქვათ, არის ერთი UNICEF-ის კვლევა მაგალითად, რომელიც კაცრა წინამდეგია სკოლების დახურვის, მაგრამ თქვათ, გავითვალისწინებთ ადგილს, კონტექსტს, რაღაცა ინდივიდუალურ სივრცეს, არანაირი კვლევა არ ჩატარებული, რა საშიშროება შეიძლება ყოფილიყო სკოლების გახსნის კუთხით, იგივე ბიზნესთან მიმართებაში ზოგადი დახურვებით, ხო, გამოჩნდა ის, რომ წინასახალხო პერიოდში მიხედავთ, რომ აქტივობა უფრო მაღალიც იყო, რომ ას შედეგები არ მოჰყოლია. აი, ამ შემთხვევაში ბიზნესის თანადგომა, რაღაცა ჩვენ ისე გონე ხოლმე ეკონომიკაზე რო ლაპარაკობთ, ან სპეციალისტების, ან მოქალაქეების საქმეა და სინამდვილეში ბიზნესის თანაწარმოება, აი ამ იგივე საპროტესტო ღონისძიებებში, ან ხელისუფლების მიმართ რაღაცა გამოხატულებებში, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. აი ცოტნე მე მიდაკითხო, საინტერესო პრეცედენტია იმ ხრივ, რომ ბიზნესის ნაწილთან დაერთება, ხო, ეს კამპანია, საპროტესტო კამპანია და როგორ აპირებთ აი ამ კამპანიის წარმოებას და იგივე ხელისუფლებაზე ზემოქმედებას? როცა ბიზნესზე საუბრობთ, ხომ თავარი არის ხოლმე, რომ ადამიანებს ეს მოდეს, რომ რაიმე შორეულ ადამიანებზე არ ვსაუბრობთ, ეს ადამიანები არიან აქ ამ საზოგადოებაში. ჩვენს ქვეყანაში ბიზნესთან მიმართებაში არსებობს ცოტა უცნაური დამოკიდებულებები, სტერეოტიპები, რაც მათ შორის საბჭოთა ისტორიის და გამოცდილების ნაწილია, იმიტომ რომ ჩვენთან ფულის კეთების კარგი დადებითი რაღაცნაირი
მაგალითები არ არსებობს, ხო, იმიტომ რომ თუ არ იყავი სახელმწიფოსთან შეკრული, ან რაიმეს არ არღვევდი, ისე ფულის დაგროვება ვერ ხდებოდა საბჭოთა სისტემაში. მაგრამ ახლა უნდა გვესმოდეს, რომ დღევანდელ საქართველოში, სადაც უკვე ადამიანები დამოუკიდებლად ცხოვრობენ, 30 წელი არსებობენ ადამიანები, რომლებიც ქმნიან კონკრეტულ სიკეთეს. ამ სიკეთეს გვიცვლიან ჩვენ. ეს ადამიანები შეიძლება ნაკლებად ჩანან, არ არიან თქვა პოლიტიკოსები, არ არიან იმდენი, რომ მათი ხმები თქვა ბევრ ამას წვეთკეს. მე არ გულისხმობ ბობოლა ბიზნესმენებს, ხომ მე გულისხმობ უბრალოდ ადამიანებს, ვინც ამ სერვისებს აწარმოებენ. ეს ადამიანები არ ჩანან, მაგრამ ეს ადამიანები არსებობენ. ეს ადამიანები გვასაქმებენ და ეს ადამიანები არიან ალბათ ყველა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფენა, თუ შეიძლება ასე უწოდოთ, ჩვენი საზოგადოების. აქედან გამომდინარე, მე მგონია, როდესაც ესეთი ადამიანები წამოდნენ წინ, კონკრეტული პიროვნება იქნება, რომელიც დაგვანახებს საკუთარ გამბედაობას, საკუთარ ხედვას, რომ აი მე კონკრეტული ესა და ეს ბიზნესი მაქვს. ამ ბიზნესი, ეს ბიზნესი სრულად ახერხებს იმგვარი ტიპის რეგულირება კონდეს და რეგულირება ყოველთვის ჩვენ გვინდა, რომ ეს არის სახელმწიფოს და თავარი შეცდომა არ არის. ანუ გირჩი არ ვართ რეგულირების მტერი, გირჩი ვართ სახელმწიფოს მიერ მონოპოლიური ძალაუფლების მქონე ბერკეტის მიერ გახორციელებულ რეგულირებებს. მაგრამ სინამდვილეში ჩვენ სწორედ პასუხისგებლიანი ადამიანების გვჯერა და ესეთი ადამიანები არსებობენ. ესეთი ბიზნესმენები, რომლებსაც შეუძლია საკუთარი ბიზნესი ისე აწარმოონ, ერთის მხრივ არ პანდემიის მხრივ რაიმე უარყოფითი როლი არ ითამაშა და მეორე მხრივ ბიაში უბრალოდ მართლა საჭმლის, კვების, სერვისების მიღების საშუალება არსებობდეს. დღეს რო გვესმოდეს უკვე 9,000,000 ადამიანი ხო ხა თქვა ოფიციალური ციფრი 300,000-ამდე, მაგრამ ამაზე შევა გაცილებით უფრო კიდე დიდი 9,000,000-ზე მეტი ადამიანი იმუნური არსებობს ჩვენს ქვეყანაში, ხო? ამდენი ადამიანი უკვე იმუნური ადამიანი არსებობს და დღეს ჩვენ ისეთივე ჩაკეტილები ვართ, როგორც ჩავიკეტეთ ამ პანდემიის დასაწყისში და კიდევ რაღაც ალგებზე საუბრობთ და რაც მთავარია, ჩაკვეტის წინ არ გვეუბნებიან რა ინდიკატორები იქნება, რის დაკმაყოფილების მერე ჩავთვით, რომ სწორი იყო ეს ავტომატ სქენით და მოდი ეხლა გავიწყოთ. ხო, მსგავსი ლოგიკა მიდიოდა იქამდე, რომ მე დავწერე ამას წინ, რომ ამ ლოგიკით მინიმუმ ზაფხულამდე უბრალოდ თეორიულადაც გამოდის, რომ არანაირი შეღავათი, არანაირი შეზღუდება. არა, რომელი ლოგიკით? მე ხელისუფლების იმ ლოგიკით, რომ აი სად უნდა მივიდეთ, ნულამდე? თუ რა არის ჩვენი მიზანი? ხო, ის ამასთან, რომ ხელისუფლების ლოგიკა მიდის იქამდე, რომ ნულოვან დონეზე შეუძლებელია, ხო, ხო. მაშინ აი სწორად თქვა ცოტნემ, რომ უნდა ვიცოდეთ თავშოთ 1000-ამდე რომ მივა, ეს უკვე მართვადია, სავანტყოფებში ადგილები საინტერესო საკმარისი გვექნება და მაშინ გავხსნით თუ აი რას ველოდებით არ ვიცი. არავის არ ჩაუბარებია, არც ანგარიში და არც ის უთქვამს სად გავჩერდებით, სად გავგზავნებით. რასაც ხელისუფლება ამოსხმობს, რომ ესენი იყრდნობიან ეგრეთ წოდებულ მედიკოსებს, მედიკოსებში უკვე ძალიან კაფეოდ გაიყო გზები, ხედვის, იქ ლაპარაკებს მედიკოსების ნაწილი. სპეციალისტებს უკვე ეთხოვენ იმას, რომ სკოლები გაიხსნას, რომ საწარმოები ჩვეულებრივ ამუშავდეს შესაბამისი, იმიტომ რომ რაღაცნაირად გარკვეული ქცევითი ასე ვთქვათ, წესების დაცვა მოქალაქეებმა მოახერხეს რაღაცეების საერთო ჯამში მიიხვდით. და უკაცრავად არჩი დღეს თუ წაიკითხეთ, თუ პირბადის ტარება 95% იქნებაო, საერთოდ მინიმუმ 10-ამდე თუ 70-ამდე დავაო, ესე იგი თუ პირბადია ჩვენი გადამჩენი, მაშინ რატო ვკეტავთ ყველაფერს და მოდი რაღაცა პირბადის გაკეთების კულტურა დავნებოთ საზოგადოებაში. თუ ეს არის, არ ვიცი, თუ ეს არის გამოსავალი, ხო? არა, თან არ ვიცი მე კონკრეტულად სად მე რომელიმე ქვეყანაში თუ არსებობს 95%-იანი მაჩვენებელი, ეს რაღაცა გონია, რომ პროპაგანდისტული ფრაზა უფრო არის, რომ ჩვენ არ ვაპირებთ გახსნას. ამ შემთხვევაში როგორია საზოგადოების როლი? რა უნდა გააკეთოს? აი იგივე თქვენ თანამშრომლობ ბიზნესთან, პოლიტიკურ პარტიების წარმომადგენლები ხართ, როგორ უნდა დაიწყოს აი ეს თქვენ რაღაც პოლიტიკური პროცესიც ისე არის. რაღაც შეიძლება ვუყურებთ უკმაყოფილოდ თელი ჩვენი პოლიტიკური პარტიები რაღაცად მედიაში ხარჯებიან, არა პროცესში, არამედ რაღაცად მედიის დონემდე დაიწყეს. ეს ბიზნესის პრობლემაც არის. ხო, ჩვენ რამდენჯერ გვიცდია, არ ვიცი თქვენ პარტიას რა გამოცდილება აქვს, მაგრამ ბიზნესთან შეხვედრა ან ერთად განცხადების გაკეთება, ძალიან ხშირად ისინი ერიდებიან პარტიებთან ურთიერთობას, იმიტომ რომ გონიათ, რომ პარტია ეს არის ხელისუფლების მტერი და თუ რომელიმე პარტიასთან გვერდით გახარ, თუნდაც შეიძლება მნიშვნელოვან საკითხზე, ესე იგი ვიღაცას აღიზიანებ. ეს რაღაც შინაგანი კომპლექსიცაა, არჩილ, იმიტომ რომ შეიძლება არავინ არ გამოგეკიდოს, მაგრამ შენ თვითონ ქონდეს თვითცენზურა, რაც ჩვენთვის ძალიან ცუდია სხვათაშორის. ეხლა რა უნდა გავაკეთოთ? პროტესტის გარდა ჩვენ სხვა ბერკეტი არ გაგვაჩნია, ხო? ხო, ამ ხრივ აპირებს თქვათ იგივე ლელო, რომ ხალხთან, ბიზნესთან ერთად წამოიწყოს რაღაც გარკვეული პროცესი, რაღაც ჩვენ პირველ რიგში ველოდებით გეგმის წარმოდგენას, რომ რას აპირებენ გავიკოთ, იმიტომ რომ მოარული ხმებით და წინასწარ ინფორმაციით თითქოს და პირველი თებერვლიდან იხსნება. დაიდება სტატისტიკა, გეტყვიან, რომ ამ ეტაპზე თავს ვიკავთ, როგორც ახლა 17 იანვრიდან პირველ თებერვლამდე გადაიწიამ, მსგავსი ფსევდო არგუმენტების მოძიება ნებისმიერ დროს შეიძლება და ვუყუროთ გულხილ დაკრეფილად და წეროთ კიდევ კაი სოციალურ ქსელი მაინც გვაქვს და გამოუშვათ თელი ორთქლი იქ.
ჩვენ ვაპირებთ პირველ რიგში დაუპირისპიროთ, ასე ვთქვათ, ჩვენ ინტელექტუალურ რესურსი და სატელევიზიო ეთერების საშუალებით დაუმტკიცოთ ხელისუფლებას, მათ შორის ჩვენი ექიმების საშუალებით, ჩვენი პროფესიონალების საშუალებით, თუ მის გეგმაში იქნება რაიმე არა ლოგიკური და არა რაღაც ისეთი გეგმა ზომიერი, ამ დისკუსიაში შევიდეთ და პირველ რიგში საზოგადოებას აუხსნათ, რომ ეს არასწორია. ახლა ამის შემდეგ, ანუ გარკვეული წნეხის პოლიტიკურ პარტიების ავტორიტეტი გჭირდება იმისათვის, რომ მიხვდეთ. არა, ნახეთ, არ არის ლადეგრე, იმიტომ რომ არსებულ საზოგადოების ნაწილი, რომელსაც ეშინია ამ ვირუსის და ფიქრობს, რომ ხო, ალბათ ეს ჩაკეტვები კარგია, იმიტომ რომ ჩემ ჯანმრთელობას ჭირს, მაგრამ ამაზე დისკუსია და დებატები რეალურად არ მიმდინარეობს, იმიტომ რომ ხელისუფლება არ მოდის ამ დებატებში და ამიტომ ჩვენ ისღა დაგვჩენია, რომ ყოველი მისი ნაბიჯი გამოვიტანოთ, გამოვააშკარაოთ, დავასაბუტოთ სწორია თუ არასწორი და შემდეგ უკვე ვიფიქროთ სხვა ნაბიჯებზე, რომელიც შეიძლება იყოს ასევე საპროტესტო, თუმცა საპროტესტო აქციების ახლავს დიდი პასუხისგებლობა, იმიტომ რომ კარგად უნდა კონდეს გააზრებული, რას აკეთებ და რას თავაზობ ალტერნატივას. იმიტომ ხშირად ჩვენ ვაპროტესტებთ რაღაცას, მაგრამ არ თავაზობთ ალტერნატივას. ამიტომ ჩვენ თუ საპროტესტო ნაბიჯებს გადავდგამთ, გვექნება ჩვენი ალტერნატიული წინადადება. უბრალოდ ეხლა ველოდებით ხელისუფლებისგან გეგმას. გვაცალეთ მუშაობა. აი რას თავაზობთ საზოგადოებას, როგორ უნდა ვიყოთ აი ამ კამპანიის მინიმუმ სოლიდარულები, არა თუ თანამწარმოებლები. როგორ აპირებთ ამ პროცესის წარმართვას? ყველა ბიზნესი შედგება მიწოდებისგან და მომხმარებლისგან. რაც უფრო მეტ ესეთ გაბედულ ადამიანს ვიპოვით და არიან ეს ადამიანები, ასეთ ადამიანებს პირველ წყაროს უწოდებ ხოლმე. ხალხი, რომელსაც პირველ ნაბიჯს დგავს, იმიტომ რომ მათ საკუთარი თავი ციამაყეს ეყოფა, თო წლების მერე გაიხსენებ, რომ კორონავირუსობის დროს ჩვენ რა ადამიანებად არ ჩაქთოვეს, ჩვენ რა გავაკეთეთ. და ასეთ ადამიანებთან სოლიდარობა ნიშნავს, რომ მის გამი, მის ან მათგან ეს სერვისები შევიძინოთ. და ეს არამხოლოდ პოლიტიკური აქტი იყოს ხოლმე და უმორჩილებლობის, არამედ მართლა ბიზნესი ბიზნესად იქცეს. იმიტომ რომ აქამდე მათ შორის გირჩირა პერფორმანსებში ვიღებდით მონაწილეობა, ცხადია ეს არის პოლიტიკური აქცია, ხო, და კვაზი ბიზნეს საქმიანობაც, ხო, ვიცით რომ იმ კონკრეტულ მომენტში მომხმარებელს უჭირს შენ თამოსლა, ეშინია. ჩვენ ეს შიში და სინდრომი უნდა მოხსნათ, რომ ეს ჩვენი ფუნდამენტური უფლება. აქედან გამომდინარე, რას ვფიქრობ, იცით, თავი არის თანმიმდევრულობა ჩვენს ასსა და ლოგიკაში. რაც უფრო მეტად თანმიმდევრულები ვიქნებით და ვიტყვით, რომ ძალადობა როგორც ერთ სფეროში, ისე მეორე სფეროში, ისე ვაკაც ქმნის პრობლემებს. და არა იმიტომ, რომ ამას ქართული ოცნება შვება და თავრობა და ნეოპოზიცია ვარ. სამდაში პრობლემა, რაც დღეს გვიდგას, მათ შორის მაგისაც არის, იმიტომ რომ თქვენ მედიას ეს არ ეხება, სხვა ოპოზიციურ მედიას ეს ძალიან ახასიათებ და როდესაც რატო არ კეტავთ, ჩავიკეტებით, რო ჩაიკეტა ბიზნესები როგორ დაიხურა, რა წამსაც რაღაც განთავისუფლდება და აი ამას პირბადე არ უკეთია. ის არის ბიზნესი, რომელიც ახლა არ ემორჩილება კანონებს და მაინც მუშაობს. მე მიანათებენ კამერას აბიზნეს, მე ხელისუფლება წნეხის ქვეშ არის, რომ ოპოზიცია ახლა პირიქით მაწვება თავისი მედიანა. ეს არათანმიმდევრულობა ხელისუფლებას მიმდინარეობს, ესეთ უბიძგებს კიდევ უფრო მეტად ახალის ეს სამავნებლობები აკეთოს. თავარია ჩვენ ვიყოთ თანმიმდევრულები ერთ რამეში. ადამიანსა და მეორე ადამიანს შორის ურთიერთობებში ჩარევის და ინტერვენციის მსგავსი უფლება ჩვენ არ გაგვაჩნია და ეს რომ ეკონომიკურად ცუდია, ეს ძალიან მარტივი ასახსნელი, იმიტომ რომ ეკონომიკა არ არის არაფერი გარდა იმისა, ადამიანებს შორის ურთიერთობა და რესურსების გარდაქმნის პოლიტიკა მაქსიმალურად ეფექტურად და შეუძლებელია რაიმე რესურსი ახლა ეფექტურად გადაითარგმნოს, როდესაც ფულის მიღების ერთადერთი შანსი არსებობს, თუ შენ ხარ ხელისუფლების სამსახურში დასაქმებული. მხოლოდ ბიუჯეტიდან იღებ ამ ფულს და მათ შორის თუ ბიზნესმენიც ხარ, შენი ბიზნესი მხოლოდ იმ შემთხვევაში გადარჩება, თუ შენ ხელისუფლება ჩათვლის, რომ შენ სასტუმროში იმავაკოფის დაავადებულს მოყანა არის ოკეი. ისე სასტუმროს ქონა არა. და თუ შენ ვიღაცასგან გამოიჩინე ეს მარიფათი, რომ ანუ მასთან ურთიერთობ რაიმე ტიპით, ან ათესავით, ასე შემდგომ, შენთვის ფულის კეთება არის მხოლოდ მაშინ შესაძლებელი. ხო, აი ამ კამპანიის ფარგლებში რა ტიპის აქტივობებს აპირებთ? გვაცალეთ მუშაობა. გვაცალეთ მუშაობას ნიშნავს, რომ ჩვენ გადავაქვთ ქმედებებზე, მართლაც საუბრისა, დავიწყოთ კეთებებს ამ ბიზნესს და ამოვდგებით გვერდში. უბრალოდ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს როცა კონკრეტული ერთი ადამიანი ზედა მეორე, ამას რაღაც გარკვეული სინქრონიზაცია ქონდეს და მათ შორის როცა მედიებს ვიწოდოთ და უკვე ამას ბევრად ექსპლიციტურად ვაკეთეთ, რომ ეს ჩვენი თქმის წესრიგი არის, ამით გვინდა, რომ ჩვენ ჩავთოთ კიდევ უფრო მეტი ბიზნესს. ხო, და რა ტიპის რომ ადამიანი აკეთებს, არ გამოდეკა ქალაქების რა ტიპის მხარდაჭერაზეა საუბარი და მე ხელისუფლებაზე რა ტიპის შეთავაზება თუ ზეწოლა რო? მოკლედ, ხელისუფლება რომ ადამიანები მართონ, ადამიანები უნდა იმართონ, ხო, ისე არანაირი ხელისუფლებას დიდი ბერკეტი არ გააჩნია, არც იმდენი ჯოხი და ხელკეტი აქვს, რომ ყველას თავგზდიოს და დაგვშალოს, ხო, აი ჩვენ ვიცით, რომ კონკრეტული ძალიან ადამიანური ვითარების დროს ხელისუფლება ხდება ხოლმე უსუსური. აი ფეხბურთის ყურები დროს ერთი ადამიანი რო იყო, აი სახში მისვლა რო ვერ მოასრო და ქომაგი რო დააჯარიმეს, ხო, ნახეთ იმ გამოხმაურებამ, რომ იგივე რამე მოხდა, ხო, პროცედურულად იგივე დანაშაული წესით.
თუ ოცნებას ვკითხავთ, მაგრამ ვერავინ ვერ გამიდა მეტი ძიჯარიმა კარკალაძემ თვითონ გადაუხადა და კარკტონათაც ჩაითვალა და ნუ ხო ოკეი, რანაც კაი. ესეთი პრეცედენტები უნდა იყოს ბევრი, რომ შენ რაც არ უნდა. ხო და აი რომ იმაფაში ხალხი სხვანაირად იქცევა. ადამიანები საკუთარ სერვისს აწარმოებენ და არიან ადამიანები, რომელიც ხარდაჭერას სიტყვით არ უცხადებენ, ამ სერვისს უჭირდებათ მიდიან და იღებენ, ისე რომ აღარ ემორჩილებია და მუშაობენ. ერთადერთი არგუმენტი ისაა, რომ მაცალეთ. მე შენ გამიფხოთ ადამიანები უნდა მოვითხოთ სხვებისგან მხოლოდ ნეგატიური ტიპის ვალდებულებები. არ ჩაერიო, არ წამართვას. ანუ ძალიან ქრისტიანულია სინამდვილეში სხვას არ გაუკეთო, ისასაც შენთავს არ გაუკეთებდი. შენთავს ხომ მუშაობას შენით არ აუძალავდი და თუ აუძალავდი ხო არავის დაძლევა არ დაგჭირდებოდა. ჩვენც ნუ გაგვიკეთებ იმას, რასაც შენთავს არ გაუკეთებ. აი ამიტომ გვამუშავეთ, გვაცალეთ. თუმცა აი გიგლა ხო არ მინდა ხელი შეწყო. ხო, თქვენ რასაც ჩემი როლი უფრო გაქვთ მორგებული, როგორც ანალიტიკოსის, როგორც პოლიტოლოგის, შეგულთ რა როგორია იყოს. პოლიტიკოსი პირველ რიგში არის პროცესთან და ქმედებასთან ასოცირებული. თქვათ. და შესაბამისად მე როგორც მოქალაქეს აინტერესებს ველოდებით ხელისუფლების ფსევდო არგუმენტებს, მე რაღაც ოთახანი 2-3 დღე აჩიჩინდებით, გავაკეთეთ ბრიფინგებს, დავიხარჯებით სოციალებში, მედიაში ვილაპარაკებთ და დასრულდება ეს პროცესი. მე ხელისუფლება შეეჩვია ოპოზიციურ აქტივობებს ასე. საზოგადოებისაც შესამჩნევად არ უნდა გამიჩნოთ ჩვენ რაღაცა ეს ყველაზე არასწორად ხდება ხოლმე, რომ პოლიტიკოსი და მოქალაქე არის გამიჯნული, ან ბიზნესმენი და მოქალაქე არის ხოლმე გამიჯნული და ასე შემდეგ. რომ რაღაცას გააკეთებს, მე 2-3 დღე ვაპროტესტებ, 24 დეკემბერსაც ასე იყო შეპირების გადაგდების, მორიგი გადაგდების შემდეგ. ჩემსაც მაშინაც არ იყო პირადად არგუმენტები 24 დეკემბერს, რატო არ უნდა ყოფილიყო ის შეღავათები, რაზედაც მანამდე იყო გეგმაში ჩალაპარაკე. მაგრამ რამდენიმე დღე ხმაურეთ და მე რაღაცა მინიმალური 3 დღით რომ მოლივი გაიხსნა, იმას დავყაბულდით და დასრულდა პროცესი. ახლაც ანალოგიურად, აი პოლიტიკური პროცესი როგორ უნდა წავიდეს აიმისოთ, რას აპირებთ? უშუალოდ მაინტერესებს ღონისძიება, მოქმედება, რას ვაპირებთ, რას დავუჭირო მხარი, რას გამოხატო სოლიდარობა, სად რატომ მოვიწვიო, სად მივიდე? აი ეს მაინტერესებს. ძა არის, არჩილ, აქ პოლიტიკურ პარტიებს ყოველას თავისი მიდგომა აქვს და სტილი. ხა გირჩის უფრო რაღაც პროტესტი, უფრო არ დამორჩილება, ეს მისი არჩევანია, რაც ნორმალურია როგორც წესი, მაგრამ ამ შემთხვევაში ლელო ცოტა მსგავსი მოქმედებებისგან თავსი კავებს, ანუ არ დამორჩილებისკენ მოუწოდოს ვიღაცას და ასე, იმიტომ რომ ეს ეხება ადამიანის ჯანმრთელობას და ჩვენ გვირჩევნია ეს დისკუსია უფრო დისკუსია წარმართოთ და საზოგადოებას დაუმტკიცოთ. ოპოზიცია იქნება ეს, თუ ხელისუფლება რანაბიჯი უფრო სწორი და ლოგიკურია და ამით ვაიძულოთ ხელისუფლება ლოგიკურად. ამდენი განმავლობაში ხელისუფლება ერთხელ არ დამრდარა დისკუსიის ფარგლებში. ჩვენ ნახეთ, რომ სწორი თუ არასწორი, მთელი რიგი კამპანიები და პროგრამები ქონდა წინასაარჩევნო ოპოზიციურ პარტიებს იგივე კოვიდთან დაკავშირებით და ერთი ფორმალური რაღაცა შეხვედრაც კი არ ჩაუტარებია ხელისუფლებას ოპოზიციურ პარტიებს. აბა ნახოთ ერთი რას თავაზობთ რა ითქო პროგრამებში, ხო? კი ბატონო, გეთანხო. ანუ ეს რო შეუძლებელია ამას ხედავთ? ანუ ახლა ჩემთვის როცა პოლიტიკოსი მელაპარაკება რომ ჩვენ ვაპირებთ ხელისუფლება დავარწმუნოთ დისკუსიის აუცილებლობაში, არის ჩემთვის არა, შეიძლება დისკუსია არ შეგეძლო. არა ჟარგონულად სიტყვა ქართულად რაფინირებულად რო თქვა ტრუხა. ფუჭი დავარქვა. ხარ არჩი, შეიძლება დისკუსია ესე არ შედგეს ერთ-ერთზე, მაგრამ ტელეეთერები არსებობს იმის რომ ჩვენ ფსიქოლოგიური წნეხი ცხოვრების ფარგლებში ფიქრობთ რომ შეიძლება ხელისუფლებაზე წნეხი მოხდეს. ეს წნეხია, ჩემი აზრით ეხა ეს წნეხია. მე არ მგონია რომ ეხლა ხელისუფლებამ თუ იქნება პოლიტიკოსების მხრიდან წნეხი და ასევე ბიზნესის მხრიდანაც წნეხი, იმიტომ რომ ბიზნესის საქმეს ჩვენ ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენ სიამოვნებით დავიყენოთ ბიზნესას გვერდით, მაგრამ ისინი იკავებენ ხოლმე უფრო დისტანციას ჩვენგან. ამიტომ ისინიც უნდა გააქტიურონ და ერთობლივად ჩვენ თუ დავამტკიცებთ იმას, რომ ხელისუფლების ნაბიჯი არის არასწორი და ჩვენი არის სწორი, მაშინ ხელისუფლება იძულებული იქნება გადადგას ლოგიკური ნაბიჯები. სხვა მხრივ ეხლა არის დარჩა რა საპროტესტო აქციები და დარჩა დაუმორჩილებლობა, რაც კიდევ ერთხელ ამბობ, ჩემთვის პირად ამ წუთას არ არის სწორი ნაბიჯი, იმიტომ რომ ამან შეიძლება გამოიწვიოს ის, რომ ის შეზღუდები, რომელიც შეიძლება იყოს გამართლებული, მაგალითად პირბადის ტარებას მე ვემხრობი. არ ემხრობა, ვიღაცა ემხრობა, ხო? შეიძლება ამასაც არ დამურჩილება გამოუცხადონ ადამიანებმა და მივიღოთ აბსოლუტური ქაოსი. ჯობია ვიმჯეროთ იმაზე, რომელი შეზღუდვა, რომელი რეგულაცია არის სწორი და არასწორი, გამართლებული და არაგამართლებული და შემდეგ დავემორჩილოთ იმას, რადგან შევთანხმდებით, რომ სწორია. თუნდაც უმრავლესობა შეიძლება ყველა არა, მაგრამ უმრავლესობა მაინც. ხო, მაგრამ მე ვერ ხედავ თუნდაც კაი ამ რაფინირებულ ფორმატში.
თუ კი სხვა თემებზე პოლიტიკურ პარტიებში ერთიანდებით, ერთობლივი განცხადებით გამოდიხართ, რაღაცა ორი წელს მართავთ კონფერენციებს ატარებთ, ჩვენებებს ატარებთ, გარკვეული იდეების პრეზენტაციას მსგავსი მე აქ აი ამ ნაწილში ჯერ არის. იმიტომ პარტიები კონკურენტები არიან და ცდილობენ ცალ-ცალკე იმოქმედონ, თუმცა ეხლა შეიძლება შეიცვალოს ეს სიტუაცია, ნუ გამორიცხავთ მაგასაც, მაგრამ აქამდე იმიტომ არ ხდებოდა რომ ყველა პარტია მე როგორც მოქალაქე ცოტა უიმედოდ ვარ პოლიტიკური პარტიების მართ ამ ნაწილში, რომ სადღაცა ვთქვათ პოლიტიკური პარტიებიც ჰედ ნაწილი მაინც თავის თავს შველის რა გააქვს ამ ასე აგზავების პერიოდში და მე როგორც მოქალაქე მაგრად არ ვაინტერესებ რა და რატო გავხდებით იმიტომ რომ ეს გასწამა ანუ რაღაცა ყველა კომფორტის ზონაშია პოლიტიკური პარტიები ეძებს კომფორტის ზონას და მე მოქალაქე მეუნებია რომ აი რა ტელევიზიიდან დაგელაპარაკებით ამ ტელევიზიიდან დამელაპარაკები და მოვისმენ იმას რას მე ისედაც ვიცი და რატო ეს შეიძლება თქვენიც მაგრამ ყველა მარიც რაღაც თემები როგორც საჭიროა ვიცით რომ მაცივარო გამოვაგეთ ვიცით ან ეგ ასაგებია მაგრამ გადახდის თარიღი რომ მოვიდა კომუნალური გადასახადების ვიცით მაღაზიაში რომ ჩავედით საყიდლებზე უკვე ვიცით ანუ ბევრი რამე ვიცით არ გჭირდება ამისთვის პოლიტიკური პარტიების და მორალის კითხვა ჩვენ გჭირდება ქმედებების სამი შეიძლება რომ ხელისუფლების ნაბიჯების შეფასებაზეა საუბარებ მორალს თქვენ არავინ არ გიკითხავთ აქ საუბარია იმაზე რომ აიძულოთ ხელისუფლება გადადგას ოპოზიციას აქვს ხოლმე ეს მერკეტი რომ აიძულოს ხელისუფლება ოპოზიცია არ არის ხელისუფლებაში ხო და საბოლოოდ თქვენ როგორც მოქალაქე უნდა გადაწყვეტოთ საბოლოო ჯამში არჩევნები მოვა და ეს არჩევნებიც მალე მოვა კიდე მეორე არჩევნები სწორი იყო თუ არა ხელისუფლება რაღაც გავიარეთ შესაბამისად ხო მაგაზი ალბათ ეხა დღეს არ არის ეს თემა მაგრამ მაგრამ იმის შეფასებებს გაგიწვევთ კარგი ცოტნე ამ შემთხვევაში ზუსტად იგივე კითხვით ვთქვათ ფიქრობ რომ აი რა მოსაუბრის რანგიდან პროცესის რანგში რა უნდა ვიხილოთ რა უნდა მივიღოთ როგორ რანაირად ავის მოსამზადებელი სამშობლო კი არ მაინტერესებს კონისტიე როგორც პოლიტიკოსებისგან იდეაში გირცა ხოლმე პასუხისგებლობას გწნობს ხოლმე რომ რა თემაზეც ბევრს საუბრობს ხოლმე იმ თემასთან მიმართებაში საკუთარ თავს დასაჭერს ხდის ხოლმე რომ ეხლა მე თუ არ დამიჭერ მაშინ ის ადამიანები არ უნდა დასაჭერები ამ კუთხით ის კავენ ხოლმე ამ რისკის თავის თავზე აღება ცხადია ზურას ყველაზე კარგად გამოდის იმიტომ რომ ანუ მას და მდობა ამორჩევის ბევრად დიდია და პოლიტიკურ როგორც ფიგურას მისი დაჭერა უფრო მეტად ეხამუშება და ცხადია მართთან რაღაც ზურას გავსი დისკომფორტში როგორც ჩოვლები მოქალაქე შეუქმნიდნენ ერიდება ხოლმე ხელისუფალ და ამა ძალიან კარგად იყენებს ხოლმე ზურა და მათ შორის გირჩისგან ყოველთვის იგზნობენ ამომრჩევლები ის ბიზნესმენები თუნც იქნებიან რომ იმ ნაწილს ჩვენ მზად ვიქნებით რომ საკუთარ თავის საციხოდ გავიხადოთ და ისევ ამტკიცო ჩართულობით რომ მართლა ესე იგი რომ მედიებში დავდივართ ხოლმე ამ საკონტესტო კამპანიაში საპროტესტო კოლა სადაც ხოლმე არის ხოლმე გირჩი არის ხოლმე ერთი ხრივ რომ როცა გირჩი არ ხოლმე ჩარეული ის ხდება გასტილი როცა გირჩი აკეთებს არც მათ შორის იმავე აი იმავე რამის აშავებს რასაც ის კონკრეტული ბიზნესმენი ან უწევთ ან ორივე ფანის დაწერა და მესამე საკონტექსტი და დავამატებდი და მესამე ნაწილს დავამატებდი საკონტექსტო სასამართლოს უკეთეთ ხოლმე ძალიან ხშირად მესამე ხელისუფლების შტოს რომელიც დამბალანსების ფუნქცია უნდა ქონდეს და ამ დროს ყველაზე მეტად რაც მოხდა არის რომ ხელისუფლების შტოებს შორის ბალანსი აირია ჩაოლებრივად საკანონმდებლო ორგანოს გვერდის ავლით ხელისუფლება თავრობა იღებს იმ გარდაწყვეტილებას რომლის მიღებითაც გადაწყვეტილებას უფლება ჩვენი კონსტიტუციით არ აქვს თუ არ არის გამოცხადა თუ ომიანობა არ გვაქვს ხელისუფლება პარლამენტის გვერდის ავლით გახარიას უფლება არ აქვს ამ რეგულაციებს სამწუხარო უბრალოდ ის ფაქტი რომ საკონსტიტუციო სასამართლო დღემდე ჩუმად არის გადაწყვეტილებებიც ნახეთ რომლებიც არ რომის აღსრულებაც არ ხდება და შესაბამისად ისევ ისე უკრო ამ საკითხს განხილოთ არ დაწყო ხო ხო ამიტომაც ამბობ რომ აი რას რაც შეიძლება პირველ თებერვალს არ ვიცი პირველ თებერვალამდე რომ თებერვალში აი ამ კამპანიის ფარგლებში პირველი თებერვალის თვითონ ის დღეც აზრი არ აქვს ამ დღესაც იმიტომ რომ თვითონ ქართული ეთნების თელი მავნებლობის შინა ის არის აი რატომ ას უფრო მეტად გაღიზიანდები რომ ხო შეეძლოთ ეთქვა რომ ადამიანები ორი თვით კეტავთ როცა კეტავთ და ის მოერიდენა საპროტესტო იმას იცოდე მოდი ხალხმა თვეთყვი რომ აი ახალი წლებია მეგობრებო მაშინ გაშოპინგეთ იქ ამდა შეგიზღუდათ მე გაგიშვით ეს ეს ეტაპეთა ზუსტად ხო იცოდეთ რომ პირიქით პარამეტრები რო კითხოთ იმ ადამიანებს დაიხვეცა უკეთესია უფრო ცოტა ადამიანი კორონავირუსით ვირუსდება, მაგრამ სინამდვილეში ყოველთვის ეს დედლაინი იწევს. დედლაინის ნაწილში მე პირადად ახლა ვამბობ, რომ ამას დიდი მნიშვნელობები არ აქვს. აქტიურობა დავიწყოთ ხვალ. ზეგ და მაზეგ, იმიტომ რომ რაც თავარი ეს ფსიქოლოგია, რაც ახლა ჩაგვინერგეს, გაყვება ამ საზოგადოებას ეს პრობლემა კორონავირუსის მერე იქნება, იმიტომ რომ მე მაგალითად ახლა 23 წლის ვარ რა და მე რომ მიყვებოდრე ხოლმე რომ კომენდანტის საათი რაღაც ფილმებში ნანახი პროცესები იყო ხოლმე რომ პოლიციელმა შეიძლება ეგრემა კონტროლოს ხამი გავივლი თუ არა და ეხლა უკვე თავიდან როგორ გაგვიკვირდა აი
გამოვშერდი, რო გავიგე მეთქი კომენდანტი საათ მოვესწარი და დღეს ეხლა უკვე ცხრაში გადაწერ დიქტატურა გვაქვს და უკვე თითქოს ფსიქოლოგიურად ოკეია. ეს გვაქვს საშუალება, როგორც ვთქვი, მე ვაპირებს რაც მე